მადლობას ვუხდი ჩერნომორსკის ფონდს, რომ ასე გვერდში დაგვიდგნენ. მართლაც აი სასწაულებს გადააჭარბა, რაც კი ჩერნომორსკის მეგობრობამ გააკეთეს. როგორ მოგწონს ახალი საწოლი? კარგად მგონია. ესე გიგა საწოლია. დიდი. გიგას კარგდა და ჩემი კანადაა. სხვა დროს მქონდა ესე ჩემი იადენი მთების შესანაგებელი და ახლა რო გავაკეთებ ყველაფერი თავის ადგილას მოვა და დროულად ვპოულობ ჩემს ნივთებს. ამ გასხურაზე, სადაც უკეთებ ჩემ ძმებს, ძალიან გამოსადაგარია, ძალიან მომწონს. გიგა კარგი პიცას აწყობს, მომწონს. იაკობი მეხმარება ხოლმე ხანდახან. ნახე რა ლამაზი ქვაბები არის. ეს მე შევიძინე კიდე, ძალიან გულით მინდოდა. მაშინ ვამზადებთ ყავას, ძალიან მომეწონა. მივთეთ. სათამაშოები, ნახე პირველი მაგარი. ნამდვილ რაღაც მომიტანს, მადლობა. დედაც როც ყოფილიყო ცოცხალი, ახლა უბედნიერესი იქნებოდა, რომ აი ესე დაგვეხმარენ კეთილი ხალხი და გაგვახარეს. იქიდან გვხედავს და ზეცაშიც ბედნიერი იქნება, ხო ვიცი რომ იქაც გახარებულია და ლოცულობს ჩვენთვის. ფონდის მეგობრებს ვუსურვებ წარმატებას, წინსვლას, ღმერთმა არც მაგრად გადაუხადოს თითოეულ ადამიანს ეს პატივისცემა, ღმერთმა სულ ჯანმრთელი და ბედნიერი ამყოფოს თავიანთ ოჯახებთან ერთად. კარგია. მადლობელი ვარ შენ ფონდის მეგობრების, იმიტომ რომ ჩემ ობოლ შვილიშვილებს დიდი დახმარება გაუწიეს. ღმერთმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ. ქირა-ქირა დავდივარ, ზოგი ხან ყიდის ბინას და გვაცლენ, ველოდებით უქლის წყალობით, იმედი გამოგვიჩნდება რამე და გადავხდით ქირას და არ დავრჩევით ამ შუა ზამთარში მიწის ქვეშ. ვუთხოვ ფონდს თუ იქნება შესაძლებელი, რომ ჩვენი საკუთარი სახლი რო გვქონდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.